საღამო მშვიდობის აღმალოთ რომ გვიყურებთ. დასაწყისში მოკლე რემარკა პატივისცემასა და სიმართლეზე. ლობოტას ხეობაში ბოლო ორი დღის განმავლობაში მიმდინარე სპეცოპერაციას, როგორც ჩანს, კარგი შანსი აქვს თანამედროვე ქართულ ისტორიაში ისეთივე წინააღმდეგობრივ ამბად დარჩეს, როგორც ბევრი სხვა მოვლენა, რომლის შედეგები მძიმეა, მიზეზები კი ბოლომდე გაურკვეველი და შესაბამისად ინტერპრეტირებისა და ფანტაზიებისთვის მდიდარ მასალას წარმოადგენს. დაღუპულების მიმართ პატივისცემა ხელისუფლების მიმართ ეჭვების კონტრარგუმენტად ამ შემთხვევაში არ გამოდგება. უფრო პირიქით, ყველა დაღუპულის მშობელი იმსახურებს იცოდეს რისთვის გაწირა თავი მისმა შვილმა. ყველა ცოცხალს უფლება აქვს იცოდეს რა ხდება მის ქვეყანაში. ბრტყელი ფრაზები საქართველოს ძლიერებაზე, გმირებზე და წარმატებებზე ამ დროს ცოტა შეურაცხყოფელიც კია. ჩვენ მოვახერხეთ და უზრუნველყავით საქართველოს საზღვრების დაცვა, ჩვენი მოქალაქეების უსაფრთხოების დაცვა. მე მინდა მადლობა გადაუხადო შინაგან საქმეთა და თავდაცვის სამინისტროს ყველა იმ თანამშრომლებს, რომლებმაც მონაწილეობა მიიღო ამ ოპერაციაში. მე მინდა სამზიმარი გამოუცხადო ყველა გარდაცვლილი ოჯახს და მინდა ვთქვა, რომ მათი ოჯახების ზრუნველობა არის იყო და ყოველთვის იქნება ჩვენი მთავარი საზრუნავი. საქართველო არის სახელმწიფო, რომელიც უზრუნველყოფს საკუთარი მოქალაქეების უსაფრთხოებას, სტაბილურობას. და საქართველო არასოდეს არ დაუბრუნდება იმ დროს, როცა ის ვერ ეხერხებდა თავისი თავარი პრინციპების დაცვას. ოპტიმიストური განცხადებაა, თუმცა რამდენიმე წინააღმდეგობა შეიცავს. დაცულ საზღვრებში 18 დივერსანტს, რომლებიც მძევლებს ყოველ 6 საათში ერთხელ ისვლიან, არ ეძებენ. სამი დაღუპული სამხედრო კი მართალია სამხედროა, მაგრამ მაინც ამ ქვეყნის მოქალაქეა. მათი დაცულობის შესახებ ალბათ საუბარი არ წყვეტს. ეს იყო რემარკა გადაცემის შემდეგ რუბრიკაში მეცხრე არქის ჟურნალისტი გიორგი მანჯავიძე, რომელიც სულ ახლახანს დაბრუნდა ლოპოტას ხეობიდან. აგზავნის მიუხედავად მეცხრე არქის გადამღებმა ჯგუფმა მაინც შეძლო ხეობის შიგნით შესვლა და უშუალოდ იმ ადგილამდე მისვლა, საიდანაც ოფიციალური ვერსიით ლაფანყურელი ახალგაზრდები გაიტაცეს. შენობისა გიორგი, მადლობა მოსვლისთვის. მინდა კითხო, ამ წუთებში რა ხდება? მიმდინარეობს ძებნა ამ 6 ადამიანის კიდევ, ხო, ამაზე ინფორმაცია აღარ გავრცელებულა. კი, ბოლო მომენტიდან როცა ჩვენ დავტოვეთ უკვე ეს ხეობა და წამოვედით თბილისისკენ, უკვე გზაში შემოხვდა კიდევ თორშები 4 ყვითელი ავტობუსი დატურთული სამხედროებით, რომელიც შედიოდნენ ხეობაში. ანუ მიმდინარეობს რა ჯარების ინტენსიური გადაყვანა ხეობის მიმართ. კი, ეგრე ხდება მთელი ამ დღეების და ამ საათების განმავლობაში თითქმის რამოდენიმე საათში ერთხელ გარკვეული როტაციები ხდება, გამოდის იქიდან ხეობიდან გარკვეული ნაწილი ჯარისკაცების, იქნება სპეცნაზი თუ რიგით სამხედროები თუ ასე შემდეგ, და შედის ახალი ძალები, ასე ვთქვათ რა, პლუს დამატებითი ძალები. ეს ყველაფერი კეთდება 6 დივერსანტის დევნის ოპერაციის ფარგლებში. ეს არსებობს ინფორმაციით ესეა. საერთოდ ოფიციალური ინფორმაციაზე როგორ ვრცელდება ეგ ოფიციალური ინფორმაცია, რაღაც არის რამე მოგვარებული? იქ ფაქტიურად სრული საინფორმაციო ვაკუუმია. იქ რაიმის გაგება, რაიმე ინფორმაციის ან თუნდაც სამართალ დამცველებიდან ან საიდან მე ფაქტიურად შეუძლებელია. ყველა ჟურნალისტის ერთადერთი წყარო იქ იყო ინტერნეტი და იქ იყო ადგილობრივი მოსახლეობა, რომლებიც ასევე საინფორმაციო ვაკუუმში არიან. თუმცა ადგილობრივი მოსახლეობას ჩვენ ხონდა საშუალება, ხომ მოგესმინა მათთვის ჩაწერა იმედამ, უნშენს დაეხმარე, არის ინფორმაცია, რომ ადგილობრივი მოსახლეობა პრაქტიკულად უარყოფს იმ ოფიციალურ ვერსიას, რომელიც არსებობს ამ ხუთი ახალგაზრდის გადაცემის შესახებ. ანუ ისინი არ უარყოფენ, რომ ხეობაში მართლაც იყო რაღაც შეერაღებული დაჯგუფება, თუმცა გადაცემაზე საუბარი არისო. კი, ჩვენ ჩასვლის მომენტიდან, როდესაც გავისაუბროთ იგივე მშობლებს, იმ ადამიანებს, რომლებიც უშუალოდ მონაწილეობდნენ მათ ძებნაში, მე შევახსენო ყოველს, რომ ეს ბიჭები ახალგაზრდები, როდესაც დაიკარგნენ, თანასოფლელებმა დაიწყეს მათი ძებნა, გაყვნენ კვალს და შემთხვევით მიადგნენ, უკნან დაინახეს რამდენიმე სამხედრო ფორმაში ჩაცმული ადამიანი, შემდეგ შეატყობინეს მესაზღვრეებს. და ეს არის სწორედ საინტერესო, რომ ესენი საუბრობენ, რომ მას შემდეგ, რაც მესაზღვრეებს შეატყობინეს, რომ დაინახეს უცხო ადამიანები, უცხო პირები, ზუსტად 9 საათში ის ხუთი ახალგაზრდა მესაზღვრებმა გამოიყვანეს იქიდან და წაიყვანეს ქვეთელავში. და აი ამის შემდეგ დაიწყო სპეცოპერაცია. ამას გვეუბნებიან თავად ამ სოფლის ცხოვრებლები და თავად ის ადამიანები, ვინც უშუალოდ იქ იყო, იმ ხეობაში იყო და ამ ყოველფერს ხედავდა. გიორგი, ამბობენ, რომ შეერაღებული ადამიანები ამ ხეობაში შენიშნეს დიდი ხნით ადრე. არის ეს ინფორმაცია დასტურდება? თითქოს უკვე ორი კვირა არის ეს ჯგუფი იქ რაღაც მოძრაობდა ესე.
სხვადასხვა ისე ვრცელდება ინფორმაციები რა დროსთან დაკავშირებით და მხოლოდ და მხოლოდ იმას რომ ეს ადამიანები გაცილებით ადრე ნახეს იყო ესეთ საუბრების და ვერსიებიც იგივე ამ სოფლის მაცხოვრებლებისგან რომ თავად სოფელში ჩენიშნეს რამოდენიმე უცხო ადამიანი წვეროსანი ადამიანი რომელსაც არიცნობდნენ ეს ინფორმაციები მათი მხრიდან დასტურდება მხოლოდ და მხოლოდ სხვა მეტი აღსანიშნავია ის რომ საკმაოდ ახლოს იყვნენ ეს ადამიანები მოსულები თვითონ სოფელთან რა დაახლოებით 7-6 თუ 7 კილომეტრია იმ ადგილიდან სადაც ამ ახალგაზრდების გადასვლა ეს კადრები ჩანს ხო თქვენი გადაღებულია როდესაც უკვე უშუალოდ ხეობაში შეხვედით თქვენ მიხვედით იმ ადგილამდე სადაც მოხდა გადასება საიდანაც მოხდა გადასება ხო როგორც ოფიციალური ვერსია სწორედ მაგას ვუმბობ რომ აი 6-7 კილომეტრია თვითონ ამ სოფლიდან საიდანაც უკვე ეს ხეობა იწყება ცოტა რთული რელიეფია, მაგრამ ნუ ძალიან ახლოს არის რა პრინციპში იქ სოფელში ჩამოსვლას პრობლემას არ წარმოადგენდა. საინტერესოა რომ თვითონ ეს ადამიანები გეუბნებოდნენ, ვინც ეძებდა ამ ახალგაზრდებს, გეუბნებოდნენ რომ თავდაპირველად მათ მიაკვლიეს რაღაც კამფეტების და შოკოლადების ნარჩენს, რაღაც რამოდენიმე სახეობა დაასახელეს, მათ შორის იყო ბარამბოს კამფეტებიც ალბათ. იქნებ ჩამოსულები ერთი ადამიანი მაინც შეიძლება გამოიწოვოს ანუ მაღაზიაში ხო ჩვენ შეგვიძლია მხოლოდ ვერსიების დონეზე ვისაუბროთ იმიტომ რომ ინფორმაცია არის ნული მეტი არაფერი გიორგი მინა კითხოთ იმ 11 მოკლულ მებრძოლს ეს ყველაზე საინტერესო ეს არის ხო არის 11 მოკლული როგორც ოფიციალური ინფორმაცია გვეუბნება თუმცა ითქვა კიდევაც რომ ისინი არიან თქო რუსეთის მოქალაქეები ჩრდილო კავკასიიდან ერონება არ დაზუსტებულად თუმცა რაიმე სახის საბუთები ან ნუ თვითონ შედრები არ უჩვენებიათ იქ თქვენ თუ ქონდა საშუალება რამე არაფერი მსგავსი არ ვიცი თუ იმ მანქანებით რომელთაც გამოდიოდნენ ხეობიდან იქიდან თუ წაიყვანეს საერთოდ ამის შესახებ არ საუბრობენ ეგ ცოტა ბევრ შეკითხვებს ბადებს და ცოტა უხრხულობის მომენტიც არის როგორც საუბრობთ 11 ადამიანი არის თქვა განადგურებული მათი სიტყვებით ამის შესახებ საერთოდ არაფერი ინფორმაცია არ ცოლდება არც აბუთებს საჩვენებ არაფერი მსგავსი ცოტა თქვენ თვლით რომ საეჭვოა ეს ამბავი რა ხდება რა კითხვებს ბადებს ყოველ შემთხვევაში აი კონკრეტულად ჟურნალისტები ბევრნი არიან თავის არიან თითქმის ყველა მედია საშუალებას წარმოადგენს თვითონ ჟურნალისტები როდესაც ერთმანეთში საუბრობთ აი რა ვერსიები არის უამრავი ვერსია იყო მთელია ამ დღეების განმავლობაში იყო იმას საუბარი რომ ესენი არიან ნამდვილად ტერორისტები იყო იმას საუბარი რომ არა ესენი ესე არ არის ეს დადგმული სპექტაკლია თავად ჟურნალისტების მხრიდან რა საინტერესო იყო სხვა შორის ეს საუბარი თუ ყველანი ერთად ვიკრიბებოდით და სხვადასხვა ვერსიებს საუბრობდით რა იყო საუბარი იმაზეც რომ ეს ხერხული შეიძლება გამართლებული იყოს ზოგი პირიქით ამ ტყუნებს ამ ყველაფერს არ შეიძლება ძალიან დიდი გამოთი მოყვა სხვა შორის ამ ხელა ძალების ხეობაში გადასულასაც უნდა იყვნენ. ეს გამოვი საკმაოდ ვიწრო როგორც ხვდები ხო ეხა იქ რაღაც დიდი საჯარისო ფორმირებების გაშლა ალბათ რთული საკითხია. ხეობა თავად ვიწრო თუმცა პერიმეტრი საკმაოდ დიდია მაგრამ ნუ ცოტა მიკურს პრინციპში ამ ხელა რაოდენობის რა არისთვის არის საჭირო. ეგ არის პრობლემა რომ ჩვენ არ ვიცით რა რა სიტუაციაა ახლა ესენ მიმალულები არიან ეს 6 ადამიანი ამბობენ რომ თქვა ალყაში არიან ალყას ამდენი კაცი რატო ჭირდებათ თქო გაურკვეველია რა. მაგრამ ნუ გამოსული ჯარისკაცებიდან რამდენჯერმე გამოვიდა თქვა როტაცია როცა მოხდა საკმაოდ დაღლილები ჩანდნენ ეს ჯარისკაცების ხახეზე ეტყობოდათ რა როგორ ჩანს დაუნდეთაც მე ისიქ არის სამხედრო თვითფრინავებიც კი ხო არა ვერტფრენებს არ გულის მომშო თვითფრინავები აა თვითფრინავების შესახებ ვერ გეტყვით მე არ მინახავს პირადად თუმცა მოიერი შევერტფრენები იგივე როგორც -24 შევნიშნეთ რამდენჯერმე საკმაოდ დაბალ სიმაღლეზე დაფრინავდნენ პრაქტიკულად ჩვენ გვაქვს სიტუაცია როდესაც ინფორმაციის ну наклебоба აღარ ქვია ინფორმაცია არ არის და შესაბამისად რას ვერსიების დონეზე მსჯელობთ ბატონო ეგრეა სამწუხაროდ ვერსიების დონეზე უნდა ვიმსჯელოთ რა სწორედ ჩვენი ერთ-ერთი მიზანიც იმ ხეობაში შესვლის იმ გარდა იმისა რომ თქვა ის ადგილი გვენახა საიდან გაიტაცეს ეს ბიჭები იყო ასევე ის რომ თქვა რამდენად რთული რელიეფია ერთ-ერთი ჩვენი ვერსიით რომ იქნება და ეს ადამიანები სადღაც მოძრაობენ გადაადგილდებიან ამ ტყეში გაუბიან ამ ჩვენ ქვედანაყოფებს და ეს ჩვენ ბიჭები ეძებენ მოდი ვნახოთ როგორი რელიეფია და იქნებ ეს არის მიზეზი იმისა რომ ეს ოპერაცია ასე გაიწელა დროში. რა ვიცი, რთული რელიეფია. თუმცა როგორც ხვდები, ხეობაში არის რაღაც ძველი დასახლებების ნაშთები და შესაბამისად აღარ არის გამორიცხული. ის არის გამოქვაბულები, ну, საკმაოდ ისეთ რთული რელიეფია. თვითონ ინსოფლის ცხოვრებებიც ამბობენ რომ იქ
გიორგი პრეზიდენტი იყო ჩამოსული და რამდენთაც ინფორმაცია გავრცელდა არ მისცეს ჟურნალისტებს საშუალებად ანუ ხალხს შეხვდა მოსახლეობას ესაუბრა მაგრამ ჟურნალისტები არ დაგასწრო ჩვენი მომენტში უკვე გამოვედით იმისთვის რომ ამას ახლა მოგვეწოდებინა ტელევიზიისთვის იმ წუთებში კიმედა იმყოფებოდა ჩვენი კოლეგა დარსალია მაგრამ როგორც მანდ მოყვა გავრცელეს ჟურნალისტები რომ გაიწეთ ცოტა უკან პრეზიდენტი მოვა და მოგცემთ გააკეთებს ოფიციალურ კომენტარს თუმცა შეხვდა მოსახლეობას და გაბრუნდა უკან ხომ არ იცით რამე აი რაღაც კადრებია ხო ნახეთ ალბათ თქვენს რაც დაზიანებული მამაკაცი გადაყავთ რა რა ან ვინ არის ან რა ვერსიები იყო ამ მომენტზე ის რაღაც ჩაოლები სამოქალაქო ტანსაცმელში არა ერთად ჩვენს უკვე წარმოსულები ვიყავთ ჩვენ მეტე მხოლოდ კადრები ვნახე აი ისე ვერსიები რა არაფერი მსგავსი რა ნებისმიერ ასეთ სიტუაციაში იქნება ეს ფილმი დასისხლიანებული ნაცემი იქნება თუ რა რაცა უნდა ხდებოდეს ყოველთვის არის მხოლოდ ვერსიები ასე შეხედოთ ჟურნალისტები იქ და ერთმანეთს ვეუბნებით აბა შენი აზრით რა მოხდა აბა შენი აზრით რა მოხდა და ვინც აჯობებს იმის ვერსია უფრო მართებული არა ძალიან დიდი მადლობა აი სამწუხაროდ ვერაფერი კონკრეტული ვერ თქვით მაგრამ ნუ ძალიან სამწუხაროა ეს ცენტრალი არის გიორგი მანჯავიძე მეცხრე კორესპონდენტი იყო ჩვენი სტუმარი გადაცემის შემდეგ ნაწილში უკანასკნელი მოვლენების შესახებ კოალიცია ქართული ოცნების წევრი ლევან ბერძენიშვილი ლაფანყური სპეცოპერაცია და კოალიციის ლიდერის დღევანდელი საგანგებო მიმართვა რეკლამის შემდეგ ექვსი პირობა არჩევნების შედეგების აღიარების ვალდებულების სანაცვლოდ. მიძინა ივანიშვილის საერთაშორისო თანამეგობრობა საგანგებო განცხადებით მიმართავს. განცხადებაში მოყვანილი ექვსი მოთხოვნიდან პირველი ორი სახელმწიფო აუდიტის სამსახურის საქმიანობის შედეგად დაკისრებული ჯარიმების გაუქმებას. მესამე ქართველი ემიგრანტებისთვის ხმის მისების საშუალების უზრუნველყოფას. მეოთხე სატელიტური თეფშების მონტაჟზე აკრძალვების მოხსნას. მეხუთე და მეექვსე პუნქტები კი უწყებაჩორისი კომისიისა და არასამთავრობო და საერთაშორისო ორგანიზაციების საქმიანობას ეხება. ივანიშვილის განცხადებით ამ პუნქტების შეუსრულებლობის შემთხვევაში საქართველოში ვერ შედგება თავისუფალი და სამართლიანი არჩევნები. საგანგებო მიმართვის შესახებ მატრიცაში ქართული ოცნების წევრი ლევან ბერძენიშვილი. აღმოჩნდა ბატონო ლევან სანამ გადავალთ შოუ განცხადების განხილვაზე მინდა რომ თქვენს კითხოთ ლაფანყურის სპეცოპერაციასთან დაკავშირებით თქვენს უსმენთ ალბათ გიორგის ინფორმაცია არ არის და ინფორმაციის ნაკლებობა თავისთავად ცხადია შოუს გარკვეულ მითებს გარკვეულ მოსაზრებებს სპეკულაციებს გნებავთ ну სამწუხაროდ ის ნაწილი რაც უტყუარია ეს არის დაღუპული ჩვენი მებრძოლები რომელთა სიცოცხლე შეეწირა ამ კონკრეტულ შემთხვევაში ასე ვთქვათ ადამიანების დაცვას მაგრამ ამავე დროს პრეზიდენტმა თქვა რომ ამაყობს რომ ყავს ძალიან კარგი პოლიცია და არმია მაგრამ ერთი წამითაც არ დაუშვა რომ თვითონ და მისი ხელისუფლება და საერთო ჩვენი ხელისუფლება დამნაშავეა ამ ადამიანების წინაშე წინაიდან ვერ უზრუნველყოს რომ საზღვარი ისე იყოს დაცული რომ არა უბრალოდ ადამიანები გადმოდიოდნენ ანუ როგორც თვითონ თქვა გადმოდიან ადამიანები თურმე შეერაღებული ძიმე ტექნიკით ავტომატები ყუმბან ხორცნები და შეიძლება ერთ-ერთი ბეტერიც არის ამ მე იმის თქვა მინდა რომ ასეთ შემთხვევაში რა თქმა უნდა მადლობა უნდა გადაუხადოს ყველას ვინც და მithumetes უშუალოდ მონაწილეობდა მithumetes ვინც სიცოცხლის რისკის ფასად და უნებრივია სამძიმარს უცხადებთ ოჯახებს და ფიქრობდა ვიმედება რომ დაჭდილები გადარჩებიან და მათ სიცოცხლეს არაფერი დაემუქრება მაგრამ მადლობების ჩამორიგების ნაცვლად კარგი იქნებოდა იმაზე გველაპარაკა თუ როგორ აღმოჩნდა ტერორისტების ძალიან სერიოზული დაჯგუფება ქვეყანაში და რატო გამოცხადდა დამთავრებულად ოპერაცია როდესაც გუშინ ჯერ კიდევ ალყაში იყო ექვსი კაცი და ეს ხალხი დაქრა დღემდე ჩვენ ამისით რა ხდება არ არის შედეგები იმიტომ რომ ფაქტობრივად ისინი ვერ შეიპყრეს სწორედ რა თქმა უნდა მასე იქნებოდა ლაპარაკი. მე მისთვის მინდა რომ ყველა მცდელობა აქედან რაღაცა პოლიტიკური მოგება გააკეთოს ხელისუფლებამ არის განცდილი. ხელისუფლება წაგებულია ყოველთვის და ყველა წაგებული ვართ ყოველთვის, როცა სისხლი იღლება, როცა ადამიანები და ახალგაზრდა ადამიანები იღუპებიან. ასე რომ ცდილობა რომ ამასთან დაკავშირებით ახლა ან ქართულ ოცნებას მიაყენონ რამე დარტყმა ან თავისი რაღაცა განსაკუთრებული გმირობა წამოწიონ წინ განწირულია ვინაიდან ჩდება კითხვები ამ კითხვებზე პასუხი არ არის ეს კითხვები გიჩდება თქვენ უჩდება საზოგადოებას ერთადერთი ალბათ უჩდება სხვა ჟურნალისტებს მაგრამ არის მის ოფიციალური ტელევიზიებიდან რომელთაც უფრო მეტი ინფორმაცია ჰქონდათ რატომღაც ამ დღეების განმავლობაში ჩვენ არ გვაქვს მყარი ცოდნა მაგრამ ვიცით ერთი რამ
ვიცით, ვინ აიღო პასუხისგებლობა ამ საქმეებზე მეორე მხრიდან? ახოცილები ვინ არიან ამაზე გვაქვს წარმოდგენა? ეს არის ასე ვთქვათ დაღესტნის ვილაიეთის თუ ეს ბოლონჯაი არ დასტურდება სამწუხაროდ. ხო, გაუგებარია ეს განცხადება. მუჯახედების განცხადება არის, რომ ისინი ამას არ შეერჩენენ საქართველოს ხელისუფლებას. ისინი არ ემუქრებიან ქართულ ხალხს, მაგრამ ხელისუფლებას, ჩვენს ხელისუფლებას დაემუქრნენ. ეს ფაქტორია, ეს ინფორმაცია, ბუნებრივია ხოლმე. მე არ ვარ ექსპერტი და ყოველთვის თავ შევიკავებ ასეთი შეფასებებისგან, მე ვაფასებ, უბრალოდ კითხვა რომელიც გამიჩნდა არის, როგორ ხდება საკურორტო ზოლში იმ ტბის მახლობლად, რომელსაც პრეზიდენტი პირადად უწევდა რეკომენდაციას, როგორც ყველაზე დაცულს, ყველაზე კარგ, თურმე ვერავინ დაცული ვერ არის და აქ ვერ ხედავს თავის პასუხს. ერთხელაც ადამიანს არ გაუჩნდა, არასოდეს არ გაუჩნდა ფიქრი, რომ ერთხელ უნდა მოიბოდიშოს, იმიტომ რომ მეშემეშალ ასე ხდება ყოველთვის. აბსოლუტურად უდანაშაულო ამერიკის პრეზიდენტები იღებენ თავის თავზე ყოველთვის, როცა მსხვერპლია. საქართველოს პრეზიდენტი ერთადერთი კაცია, რომელიც მსხვერპლის დროს იმაზე ფიქრობს, როგორ გამოიყენოს ეს და რა მოგება ნახოს. საკუთაროდ თქვა იგივე განხილვები, რომელიც თქვა ინტერნეტის იმსაში მიდის, ისეც რაღაც ამ პარადიგმაშია, რა დროს კითხვებია, როდესაც ადამიანები ყოველს დაღუპული. ესეთი მე მგონი კითხვები სწორედ იმიტომაა, რომ ადამიანები არიან დაღუპული და ვისაც ამ დროს კითხვები არ უჩნდება, იმას რაღაცა პრობლემა აქვს, როგორც ჩანს საკუთარი სინდისი ძალიან კარგად ყავს დატყვევებული. იმიტომ რომ მე ყოველთვის მჩნდება ასეთ კითხვა, როგორ ხდება, რომ ადამიანი ხდება, რატომ ხდება ეს ადამიანი, რა რის გამო მოხდა? სამი ადამიანი დავკარგეთ და ხუთი დაჭიმული ყავს და რატო? და ეს კითხვა არის ბუნებრივი, არის ხო თუ მიპასხე, იმიტომ რომ რუსეთი ბოროტია, მაპატიეთ, მაგრამ ასეთი პრიმიტიული პასუხისთვის არ არის საქართველო მზად, იმიტომ თუ ესენი ტერორისტები არიან, ესენი სწორედ რუსეთის ხელისუფლების წინააღმდეგ იბრძვიან. გასაგებია, იქიდან რუსებმა შეავიწროეს, აქ შემოვიდნენ, აქ შემოვიდნენ, ეს ნიშნავს, რომ დაბალი ღობი არის და საზღვარი არ არის და ასე შემდეგ. ანუ ბევრი კითხვა არის, ამ კითხვებს ჭირდება პასუხი. და მე ახლა ნამდვილად არ მეშინია იმის, რომ მე თავხელიძე რამე მიწოდოს იმის გამო, რომ კითხვები მიჩნდება. და თავხელიძეს არ უჩნდება კითხვები, რატო დაიღუპა ეს ხალხი? როგორ შემოვიდა საქართველოში ყუმბარტყოციანი ადამიანი, როდესაც მე რომ მინდოდეს ერთ იმას აკვია შვეიცარიულ დანასვერ შემოვიდა ქვეყანაში საქართველოს მოქალაქე და ისინი რუსეთის ფედერაციის მოქალაქეები ყუმბარტყოცნებით და მძიმედ შეერე, როგორ შემოდიან? ესაა კითხვა და კიდევ ბევრი სხვა კითხვა ჩნდება. უკავშირებენ ამ ინციდენტს, ამ ინციდენტი აღარ არის უკვე ტრაგედიაში გადავიდა, პრაქტიკულად შეიძლება ითქვას იმას, რომ ვთქვათ, არ გამოიწვია ესეთი მოსაზრებები, რომ ხელისუფლება ცდილობს ყველაფერს, რომ არჩევნები ჩაშალოს. რამდენად მიგაჩნიათ, რომ ეს ვერსია არის სავარაუდო, რომ ყველაფერი რაღაც ინსცენირება? იმედი ვიქონიოთ, რომ ეს ვარაუდი არ არის სწორი. მე ვფიქრობ, რომ ხელისუფლებას მოუწევს არჩევნებზე მისვლა, ჩვენ ყველანი მივახცევთ არჩევნებამდე, ყველაფერი უნდა ვქნათ იმისთვის, რომ მივიდეთ არჩევნებამდე და სხვა შორის აი დღევანდელი განცხადება. მაგალითად 6 პუნქტი ბიძინა ივანიშვილს სწორედ იმაზეა, თუ როგორ იქნებოდა კარგი, რანაირად უნდა მივსულიყავით ამ არჩევნებისად. ჩვენ არჩევნებში მივალთ ყველა შემთხვევაში ამ 6 პუნქტიდან არც ერთი რომ არ შესულდეს. ჩვენ არჩევნებზე მაინც მივალთ, მაინც შევეცდებით გამარჯვებას და მე მგონი მაინც მივახცევთ გამარჯვებას, მაგრამ ის არ ასახავს ის არჩევნები, რომელიც ასეთ პირობებში ჩატარდება, ვერ ასახავს ობიექტურად ქართველი ხალხის ნებას და ჩვენ მოგვიწევს ასე ვთქვათ კორექციების კეთება იმაზე, ანუ გაცილებით მეტი ძალისხმევა დაჭირდება ხმების დაცვას. თუმცა ამ განცხადებაში თითქოს ჩანს, რომ ამ 6 პუნქტის შეუსრულებლობის შემთხვევაში გარკვეულწილად ბიძინა ივანიშვილი არამარტო იჩქვეშ აყენებს არჩევნებს, მაგრამ იქ ბოლო ფრაზაა ძალიან საინტერესო. მაშინ წინამდებარე შემთხვევაში ერთი თვის მერე ჩვენ მოგვიწევს ქვეყნის კრიზისიდან გამოყვანა. ანუ მეც ვფიქრობ, რომ ეს ფრაზა ნიშნავს იმას, რომ ნახან ევროპული ორგანიზაციები და საერთაშორისო ორგანიზაციები უკვე ამბობენ იმას, რასაც ჩვეულებრივ ამბობენ ხოლმე არჩევნების შემდეგ. თქვენ გახსოვთ 2003 წელს არჩევნების შემდეგ თქვა ეუთომ, რომ ეს არჩევნები არ იყო ნამდვილი და მანამდე ბევრი სცადეს, მაგრამ ასეთი რამ არ უთქვამთ. ახლა უკვე არჩევნებამდე ითქვა, რომ აქ არის ცოტა ლენინიზმი, აქ არის არათანაბარი პირობები, რომ კონტროლის პალატა, რომ აუდიტის სამსახური და ასე შემდეგ. და ბატონი ბიძინა სწორედ ამას ამბობს, რომ ერთად მოგვიწევს მერე ამ პრობლემების წინაშე დადგმა, თუ ახლა არ დაგვეხმარებით. მაინც მოგვიწევს ამაზე მუშაობა.
ამით მე იმის თქმა მინდა და მე მგონი სწორად მესმის ასას ამბობს ბიზინა ივანიშვილი, ის ამბობს, რომ არჩევნებში ჩვენ მივიღებთ მონაწილეობას აუცილებლად, მაგრამ თუ კი ვინმე შეეცდება ქვითრის გამოწერას, ანუ არჩევნების ჩატარებას კი არა, უბრალოდ დაწერს ახლა ვიღაცა, იტყვის რა ეს გვაქვს ჩვენ, ჩვენ ამდენი გვინდოდა და ამდენს ვიწერთ ახლა. ასეთ შემთხვევაში ჩვენს და საერთაშორისო თანამეგობრობაც აღვადგენთ წესით. თან ხაზი ესმება კანონის დაცვით, კანონის ხარგლებში, რევოლუციის გარეშე. ხე გამოდიცავთ რომ თქვა ეს პუნქტები არ შესულდა, ეს 6 პუნქტი, რომელიც მე ძალიან მოკლედ ჩამოთვალე სინამდვილეში საკუთრის ნახევარი გვერდი უკავია, თქვა მოხდება არჩევნების ბოიკოტირება ქართული ოცნების. ეს გამორიცხული ვარიანტია. მე ვფიქრობ, რომ ასეთი ვარიანტი არ იქნება, თუმცა კიდევ ერთხელ გეუბნებით, ერთი არჩევნებამდე საკმარისი დროა და მე ადამიანების საუბარი მომავალზე ყოველთვის მახსენებს მე ერთ ლათინურ გამონათქვამს, homo proponit deus disponit, რაც ნიშნავს ადამიანი ვარაუდობს და ღმერთი განაგებს. ჩვენ არ შეგვიძლია ზუსტად ვიცოდეთ რა მოხდება, არავის არ ყოფნის მაგდენი გონება, შეწარმოუდგენელია ხოლმე იქნებ რა ხდება, როგორ შეიძლება ეგიცოდე. ქართველებმა თავის დროზე ამის მაგვარი ანდაზა თქვეს, რომ კაცი ბჭობდა და ღმერთი იცინოდა, მაგრამ ერთ ცოტა ესეთი არის, ვთქვი, სინიკური არის მასში ქართული აქცენტი, ღმერთზე ქართული რამეები არის მიწერილი. მე მგონი ის არ დაგცინებს ჩვენ, არ გაგწირავს და აუცილებლად ჩატარდება არჩევნები და მე იმედი მაქვს, რომ ხელისუფლება პირველი მათი რეაქცია თქვენი ციტკო კაგაბაშვილმა ძალიან შორს დაიჭირათ, მაგრამ მე არ ვარ დარწმუნებული, რომ ხელისუფლება ამ 6 პუნქტს არ განიხილავს. შეიძლება ყველა არ შეასრულოს, ეს გასაგებია, მაგრამ არის მასში ზოგიერთი ისეთი, რომლის შეუსრულებლობა არის გაუგებარი. აი მაგალითად, რატომ არ უნდა შევაჩეროთ აუდიტის სამსახურის სრულიად უკანონო გადაწყვეტილებები? თუ კი ერთ შემთხვევაში შეჭერდა, თქვა ინკასო შემთხვევაში შეჭერდა, როგორ ამ შემთხვევაში შეცდება სხვა შემთხვევაში მართალი არიან? ეს ხო ძალიან გავს იმ საშინელებას, რაც მიხეილ სააკაშვილმა ჩაიდინა 2003 წლის არჩევნები გაყალბდა პარტიული სიების ნაწილში, მაგრამ მაჟორიტარების სწორად იქნა არჩეული. ეს შეუძლებელია, ამიტომ აქ მე ველი, რომ ხელისუფლება უფრო ახლოს მიიტანს კულტან ამას, იმიტომ რომ გოკა გაბაშვილი ესა ბასტიონ, წინა ხაზი, ავანგარდი. დიახ, ავანგარდი, მაგრამ გარდა ამისა არსებობს საერთაშორისო თანამეგობრობა. ისინი ეცნობიან ამ დოკუმენტებს. ისინი ახდენენ გარკვეულ გავლენას. ამის მერე საქმეში ერთვება არიერგარდი. ცოტა უფრო სერიოზული ხალხი, ვიდრე არეწინოს და გოკა გაბაშვილი, ამიტომ რომ პირველ სიტყვას ყოველთვის ამბობენ არასერიოზული ადამიანები და ისინი ამბობენ გულით. და ისინი ცდილობენ გამოიცნონ. იმიტომ რომ არ შეკრებილა პარტია, არ უმჟელია და რაიც ახლა გოკა გაბაშვილმა გადაწყვიტა, არ არის ის მნიშვნელოვანი ფიგურა, ხუთეულში არ შედის, ათეულში არ შედის. Ну, ბედნიერი ვიქნები მე თუ ფილოლოგი ან ფილოლოგიასთან ახლომდებარე კაცი 20-ში მაინც შედის, მაგრამ პრეზიდენტის ფილოლოგიურ გამოსვლას ეგ არ ეთქვის. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ უფრო სერიოზული მსჯელობის შემდეგ ის პუნქტები, როგორიც არის უწყებათ შორის კომისიაში ჩვენ წარმოადგენლების შეყვანა, დამატება. რა უდგას ამას წინ და რატომ არ უნდა მოხდეს? აა, მაგას არაფერი, მაგრამ აი კომისია მიმუშაოს ყოველდღიურ გამჭვირვალე რეჟიმში და სხვა საკითხებთან ერთად დაუყოვნებლივ განიხილოს პოლიტიკური ნიშნის მოქალაქეების დევნის დაპატიმრების სამსახურიდან და ხა რატომაც არ უნდა შანტაჟის დღემდე მომხდარი ყველა ფაქტი ამისთვის არის ეს კომისია შექმნილი ისე და იდეაში და ჩვენთან ერთად იმუშაოს გამჭვირვალეთ. ვერ ხედავ აქ პრობლემას ხელისუფლებისთვის. თუ ხელისუფლებას ახლა დედა აქვს დაფიცებული, რომ აუცილებლად უნდა გააყალბოს და აუცილებლად ახლა უბრალოდ გაყალბება არ შველის და ძალიან ძალიან უნდა გააყალბოს, ბუნებრივია ეს ამ დოკუმენტებს არ წაიკითხავს, არ გაეცნობა. მაგრამ მე ვფიქრობ, რომ რაღაც რესურსი გონიერებისა იქ დარჩენილი არის და ასეთ დროს წინ წამოიწევენ ის ადამიანები, რომელთაც ჭკუა მოეკითხებათ. მით უმეტეს, რომ მე მჯერა, რომ დასავლეთი ამ კონკრეტულ შემთხვევაში ჩვენს გვერდით დგას. ფიქრობთ, რომ რეალურია თქვა და მესამე პუნქტი? ყველა პუნქტი რეალურია. შეიძლება რაღაც განსაკუთრებული თემაა ემიგრანტებისთვის, თქვა, სხვა დღე გამოცხადდეს მათთვის საარჩევნო და როგორ შეგვიძლია? სწორედ ეს პუნქტი არ მიმაჩნია ყველაზე განამწყვეტად, ვინაიდან ყველა ჩვენი ემიგრანტი. მთავარი არის გაიხსნას
პუნქტები მათთვის სადაც საჭიროა და იმ რაოდენობით. იმიტომ ისინი რამენაირად იპოვიან საშუალებას და მივლენ თუნდაც ორ შაბათს. არ არის მე მგონი ეს დიდი პრობლემა, უფრო დიდი პრობლემაა ის, რომ მაგალითად საბერძნეთში ათენის და სალონიკის გარდა ქართველები განთავსებული არიან კომპაქტურად ძალიან ბევრ ადგილას და იქ არაფერი არ ხდება. ბარიში მაგალითად იტალიაში არ ხდება ამ დროს ის ქართველები არიან ბარსელონაში და ასე შემდეგ. ეს ხო ვიცით რომ ქართველები ძალიან დისტანციების დაფორმა მოუწია და ვერ ყველა ვერ იზამს ამას და მithumetes ყველას არც მიიღებენ იქა და გარკვეული დრო და პროცედურებია მოიხსენებათ ახლა ისე ვერ იქნება მაგრამ კონტროლის პალატის ყოფილი კონტროლის აუდიტის სამსახურის უსაქციელობა და შეჩერება თვითონ აუდიტის სამსახურის გაუქმებაზე ხო არა ლაპარაკი არის მათ უსამართლო გადაწყვეტილებას შეჩერებაზე არა ლაპარაკი გაუქმებაზე მაგრამ ატონიონი როგორ გუნდათ ხელისუფლება არ აღიქოს მაგას როგორ თავის დამარცხებას იმიტომ ხო ყველა ვიცით რომ აუდიტის სამსახური არის პირდაპირ ჩანს ახლა ხო რომ უშუალოდ ხელისუფლების ნების შემსრულებელი ის არ არის აუდიტის სამსახური როგორც აუდიტის სამსახური მაგრამ მარტო ლევან ბეძენიშვილი ან თუნდაც ბიძინა ივანიშვილი ხო არ აკრიტიკებს სამსახურს ეუთო საპრეზიდენტო საპარლამენტო ასამბლეის პრეზიდენტი და საქართველოს ჯგუფი, ანუ ჯგუფი, რომელიც მუშაობს საქართველოს საკითხებზე ევროპის საბჭოს საპარლამენტო ასამბლეაში, ესენი ამბობენ, რომ აუდიტის სამსახური ცუდად იქცევა. ამიტომ მოსალოდნელია, რომ დასავლეთი ამ აქცენტებს გააკეთებს. მოსალოდნელია სექტემბრის დასაწყისში ამერიკის შეერთებული შტატების ახალი ელჩის ჩამოსვლა, რომელიც იქიდან უკვე ისეთ ტექსტებს ამბობს, რომელიც ეხმიანება ამ გამოცდას. მე არ ვარ დარწმუნებული, რომ 6 პუნქტი იქნება შესრულებული 6-ივე. მაგრამ ასევე მე მინდა ყველას შევახსენო, რომ არ გამურიცხოთ, რომ რამდენიმე პუნქტი შეიძლება იყოს შესრულებული. ეს არის ყოველთვის ასე მოლაპარაკება რთული საგანი არის. მათ შორის თუნდაც ასეთი უშუალო არა მაგიდასთან დამსხვრალი მოლაპარაკება, ეს ხომ მოლაპარაკების ნაწილია. თუ ვინმე იტყვის, რომ ჩვენ კონფრონტაციას ვიმედოთ, კონფრონტაციას რომ ვიმედოთ, ასეთ განცხადებას. არა, კონფრონტაციული ეს განცხადება. ბატონი ბიძინა ივანიშვილის განცხადება ნიშნავს, რომ ნაბიჯ დგამთ და ამბობთ. მან განაცხადა უკვე. ხო, არ ვამბობთ, რომ 10 თვის განმავლობაში რაც აკეთეთ, ყველაფერი აღმოფხვრელ, ჩვენ ვამბობთ, რომ არ არის დრო ყველაფრის აღმოსაფხრელად, მაგრამ ეს მაინც გავაკეთოთ. ამიტომ ეს უკვე ჩვენი მხრიდან გარკვეული კომპრომისია და მე არ ამგონია რომ მოწინააღმდეგე მხარე ამდენს ვერ ხვდებოდეს. არის იმპულსური ადამიანი. თუმცა კარია ბაბატონი არის რაღაც წინა ფსიქოლოგიური მომენტი, ხო? რომ აი არჩევნებამდე ერთი თვით ადრე შემა მოწინააღმდეგე, მოწინააღმდეგე არის ახლა პირდაპირ და გადატანითი გაგებით, ხო? ლენინიზმის მაგას ნიშნავს. შემოგთავაზა რაღაცა, რაც პრინციპში შეიძლება მოსახლეობის დიდ ნაწილს შენს უკან დახევა დაგიქვას. რამდენად მზად არის სააკაშვილის მსგავსი ტიპაჟი ესეთი მეუბნები? მე უფრო მაინტერესებს რამდენად მზადა დასავლეთი ასეთი კმედითი ზეწოლისთვის. დასავლეთი რომ კლიანობაში მზადა კრიტიკისთვის ეს ნათელია, მაგრამ აქ ცოტა მეტი მოთხოვებს ჩვენს მეგობრებს. ჩვენ გვინდა რომ მათ განახორციელონ ეს ზეწოლა. ჩვენ არ გვაქვს არანაირი ბერკეტი, ჩვენ არ შეგვიძლია უბრძანოთ და ესა ჩვენი ქვეყანა, ჩვენი გადასაწყვეტია დასავლეთი უბრალოდ თუ დაგვეხმარება, მაგრამ ნიშანდობლივია და ძალიან გონივრულია ეს ფრაზა, რომელიც არის ნათქვამი, რომ თუ ახლა ასე ვერ მოიქცეთ, ერთი თვის მერე მაინც ერთად მოგვიწევს დადგომა არჩევნების გადასარჩენ, საერთო დემოკრატიის გადასარჩენად საქართველოში, ვინაიდან მასობრივად ეს არის ბუქარის ელემენტი არა, არა, ნამდვილად არა. აქ არის უბრალოდ გონივრული შეხსენება, რომ თუ თქვენ გონივრული შეხსენება დასავლეთისთვის, მაგრამ ცოტა მუქარა ხელისუფლებისთვის. ხელისუფლება შეიძლება ყველაფერი მუქარა, საერთოდ ბიძინა ივანიშვილი რო არ ყოფილიყო ფიზიკურად ხელისუფლებისთვის უკეთესი იყო ეს როგორც გარკვეული წლების შემდეგ, იმიტომ მანამდე რო არ ყოფილიყო, მე მგონი ეს ხელისუფლებაც არ იქნებოდა, იმიტომ რომ ძალიან სერიოზული დახმარება გაუწია ჩავთვალოთ, რომ საქართველოს ახლა მარტო ხელისუფლებას არ ეხმარებოდა ბატონი ბიძინა ივანიშვილი. მე ვთვლი, რომ აქ არისო ჩვენ ინტერესის ველოდებოდით ამ განცხადებას, ის საიდუმლო იყო, ახლა ვერ გიყვით, რომ განხილული იყო და შემოწმებული ყველა მხრიდან. ამიტომ ველოდით ინტერესით რა განცხადებას აკეთებს, იმიტომ სიურპრიზი არის გარკვეულად. გარკვეული სიურპრიზები კიდევ დარჩა, მათ შორის სიასთან დაკავშირებული და სხვა, მაგრამ თვითონ ამ განცხადებას ჩემთვის სიურპრიზი იყო ტონი. ტონი არის ძალიან ზომიერი და არა ისეთი,
როგორიც შეიძლებოდა ქონოდა ძალიან მაღალი რეიტინგის ოპოზიციურ პარტიას. ახლა ჩვენ როცა ოპოზიციაში ვართ დიდი ხანია, როდესაც ძალას გცნობდით, ხმასაც მიღებდით ხოლმე და ხანდახან ეს ძალიან მაღალ რეგისტრში ჟღერდა, როგორიც იყო მიშა მოდივალ და სხვა. აქ ლაპარაკი არის ძალიან ზომიერად. ძალიან ევროპული განცხადება არის და საერთოდ მინდა გითხრათ, რომ ჩვენს თვალწინ ყალიბდება ბიძინა ივანიშვილისგან, ადამიანისგან, რომელიც საერთოდ ერიდებოდა საზოგადოებაში გამოჩენას, ყალიბდება ლიდერი, რომელმაც იცის ხალხთან ლაპარაკი და რომლის ლაპარაკიდან ყველაზე უფრო მოსაწონი არის ტონი. არა მარტო ის, რას ამბობს, არამედ ის, როგორ ამბობს, როგორ ელაპარაკება ამომრჩევლს და როგორ ერთი არიან ამომრჩევლები და ბიზნესმენები. ეს ძალიან მნიშვნელოვანი არის, იმიტომ რომ მიხეილ სააკაშვილი ამას მუდმივად ცდილობს ხელოვნურად. ის ცდილობს, რომ ხალხური იყოს იმით, რომ ხელით ჭამს მაგალითად, მაგრამ მას ასეთი წარმოდგენა აქვს ხალხურობაზე, სადღაც ჭრის, ეს სადღაც არა, ახლა ინტელიგენტურ ოჯახებში ეს ძალიან რეაქციას იწვევს, მაგრამ არის ხალხი, რომელსაც გონია, რომ ესაა დემოკრატია და დემოკრატიზმი თქვენი თებშიდან, რომ პრეზიდენტი მას გადაიღებს საქმე მწვადის ნაჭერს. და ბიძინა ივანიშვილი კი ლაპარაკობს როგორც ნორმალური ადამიანი ადამიანებთან. ადამიან ეს განცხადებაც უპირველეს ყოვლისა სიურპრიზი არის მასში, ტონი არ ჩანს, რომ ლაპარაკობს ადამიანი, რომელიც ხვალ ხელისუფლებაში მოდის. ჩანს, რომ ლაპარაკობს თავის ქვეყანაზე და არჩევნების ბედზე და მის მშვიდობიანად ჩატარდა არჩევნების შემდეგ მშვიდობაზე და არა უმსადა დაპირისპირებაზე მოფიქრალი ადამიანი. ადამიანი, რომელიც ყოველთვის პასუხისგებლობას კისრულობს, დღეიდან კისრულობს პასუხისმგებლობას იმაზე, რაც დღეს გამოაცხადა, რომ რევოლუციას არ ვიზამდა, ომს არ ჩავატარებ და ასე შემდეგ. თუმცა კი ოპოზიციაში არიან ადამიანები, რომელთაც ეს არ მოეწონებათ, რომელიც იტყვიან, როგორ თუ იმან ასე ქნა, ჩვენ ისე ვქნათ და სხვა. მაგრამ ბიზინა ივანიშვილმა ახლავე გამორიცხა კანონ საწინააღმდეგო მოქმედებები, ასე რომ ხელისუფლება თუ ჭკვიანური თვალით, გონივრულად, პირველი ემოციის შემდეგ, რომ ეს რა მოუწერია, რატომ კადრულობს და როგორ ბედავს და სხვა, ამის მერე თუ წაიკითხავს, არ გამოვრიცხავ, რომ გონიერმა ძალამ მაშინ გაიმარჯვოს. თუმცა იმასაც ვერ გამოვრიცხავ, რომ ეს განცხადებები გამოცხადდეს აღვირახსნილად, პუტინის დაწერილად და ასე შემდეგ. ყველაფრის გამოვრიცხვა ამ ხელისუფლებას არ შეიძლება, მაგრამ დასავლეთის იმედი არა მარტო გვაქვს, არამედ ეს იმედი მზარდია, იზრდება ჩვენს რეიტინგთან ერთად. გამოჩნდა ძალიან კარგად, რომ ნაციონალური მოძრაობის რეიტინგი, მიუხედავად იმისა, რა ცდილობენ ისინი და მათი მეგობარი ჟურნალისტები, ეს რეიტინგი ეცემა. რეიტინგი საერთოდ რთული საკითხია. ყველას თქვენ თქვენი გაგვატოლა, როგორც ყველას თავისი რეიტინგი. რა თქმა უნდა, მე უბრალოდ ტენდენციას ხედავ, არის დაისახა ეს ტრენდი, რომ ნაციონალური მოძრაობის რეიტინგს არ შვების პრეზიდენტის აქტივობები და მე ეს ვიცოდი, რომ ასე იქნებოდა. იმიტომ რომ საპარლამენტო არჩევნების დროს პრეზიდენტის როლი უფრო მოგრძალებული უნდა იყოს წმინდა პიარული თვალსაჩინო. მაგრამ იმიტომ რომ ის ამბობს მე ვარ და მე ეუბნება ბობოხიძე აირჩიეთო და ასე არ არის, თუ შენ ხარ მაშინ საპრეზიდენტო არჩევნებია და ბობოხიძის არჩევა ჭირდება მე პროგრამამ აქ და ბობოხიძე განახორციელდეს. რასაც ჩვენ ვცდილობთ და ჩვენ ვიტყვით ახლა ამ პროგრამას, როგორც ვიცი დასრულებული არის და ძალიან ველოდები პროგრამას, დიდი ხანი გავიდა. ველოდები, უკვე გთხოვს მოსახლეობა ძალიან სერიოზულად და მე მგონი ამაშიც არის რაღაც. პირველად მოხდა, მე მახსოვს, რომ იყო პარტიები, მე თვითონ ვარ მასეთ პარტიიდან, რომელსაც ჰქონდა პროგრამა და ხალხი გვეუბნებოდა პროგრამა არ გვინდაო. ახლა გვეუბნებიან სად არის პროგრამა. ეს კარგი ნიშანია. ეს კარგი ნიშანია, საერთოდ მინდა გითხრათ, რომ ტრაგედია, რომელიც მოხდა, რა თქმა უნდა, ეს არის უბედურება ჩვენი ოჯახებისთვის, ეს უბედურება ჩვენი და დაღესტნელების ურთიერთობისთვის, ეს ქართულ-რუსული ურთიერთობის პრობლემა არის და სხვა, მაგრამ ასეთი რამ ხელს ვერ უნდა უშლიდეს ჩვენს მთავარ გასაკეთებელს არჩევნებზე მისვლას და იკამარჯოს. მე მესმის, რომ ერთი დღით, ორი დღით შეიძლება ეს თემა გადაიფაროს, ყველაფერი შეიძლება მოხდეს. აგერ ნაციონალური მოძრაობა მკვლელობა გადადო, ქართულმა ოცნებამ შეხვედრა გადადო, ნაციონალური მოძრაობა მკვლელობა გადადო იმ მოტივით, რომ ხალხი დაიხოცა, ესე იგი გასაგებია მათი მკვლელობა რა იქნება, ბევრი დროშა და ტაშპანდური და სიმღერები გასაგებია, ხვდებით უკვე წინასწარ, ანუ
თუ საქმიან ყრილობას აპირებდნენ, ახლა უნდა ჩაეტარებინათ სწორედ ვინაიდან ამაზე ახლა როგორ დაიცავენ ქვეყანას და სხვა. გასაგებია, მაგრამ ისრინი რომ გადადება არის და არჩევნებზე უარს არ ამბობენ, ეს მე მგონი ნათებია. არჩევნები იმედი მაქვს ჩატარდება და ჩატარდება. იცით, ჩვენ ყოველთვის გვიკვირდა როგორ ახერხებენ დიდი ქვეყნები თქვათ ორპარტიული სისტემის ჩამოყალიბებას და ისე ჩამოგვიყალიბდება ხოლმე წინასაარჩევნო ორპარტიული დაპირისპირება. მართალია, ეს მრავალპარტიული კოალიცია არც ნაციონალური მოძრაობა, ძალიან ერთფეროვანი, იქ არიან განათლებულები, გაუნათლებლები, მაღლები, დაბლები, ყველანაირები. და რა თქმა უნდა, იქაც არიან კეთილი ადამიანები და ნორმალური ადამიანები. ახლა მე აგებეს იზოლატორში, იქითან ხარეს ყავს ნანახი კაი ხალხი, ასე რომ ეგ არაფერი გასაკვირი არ არის. ისე რომ ნახოთ, გამოიმარჯვეს კეთილი ხალხი და მოაწვენ ბორახი ახსენ. თავარი არის რომ საქართველოში გამოიმარჯვოს თვითონ არჩევნების იდეა. ანუ ჩვენ რა უნდა ვქნათ? ჩვენ მივიდეთ არჩევნებზე, ჩვენ შეიძლება დაразმუვათ, რაც შეიძლება. აი არასოდეს ვარ ყოფილიყავთ, იმდენი უნდა მივიდეთ არჩევნებზე. და იმიტომ არა რომ ერთმა რომ მე ძალამ გა, ამიტომ არ გულშემატკივრობ ამას, თუმცა კი მგონია რომ ამ შემთხვევაში ჩვენ გვექნება უპირატესობა. იმიტომ რომ თვითონ ადამიანმა იგრძნოს რომ იგი მნიშვნელოვანია ამ ქვეყნისთვის. თითოეული თქვენგანი პატრიცემულო მაყურებლებო ხართ ამ ქვეყნის პატრონები და ასეთ დროს პრეზიდენტებს, პრემიერებს, გამარჯვებულებს არ უჩნდებათ ილუზია, რომ ისინი არიან და მათი ნაბადი, იმიტომ ჩვენ ვართ, ჩვენ წყვეტ, ბევრნი ვართ, ჩვენ ვართ ხალხი და ხალხი გადაწყვეტს არჩევნებზე. ძალიან დიდი მადლობა ბატონო ლევან. ლევან ბერძენიშვილი, კოალიცია ქართული ოცნების წევრი იყო ჩვენი სტუმარი. გადაცემის შემდეგ ნაწილში კიდევ ერთი განცხადების შესახებ. 60 არასამთავრობო ორგანიზაცია ხელისუფლებას სამი საკითხის გათვალისწინებას თხოვს. მატრიცაში ორგანიზაცია საზოგადოებრივი დამცველის წარმომადგენელი ირინა ფუტკარაძე. რეკლამის შემდეგ. არჩევნების მოახლოებასთან ერთად ხელისუფლების სახელზე გაგზავნილი განცხადებების რაოდენობა იზრდება. არასამთავრობო ორგანიზაციათა კოალიცია, რომელიც 60-მდე ორგანიზაციას აერთიანებს, ხელისუფლებას სამპუნქტიანი მოთხოვნით მიმართავს. ირინა ფუტკარაძე იქნება ჩვენი სტუმარი და ის უფრო დეტალურად მოგვიყვება კონკრეტულად რა სიტყვას არასამთავრობო ორგანიზაცია, რა სიტყვენ არასამთავრობო ორგანიზაციები საქართველოს ხელისუფლებისგან. საღამშვიდობის ერინა, მადლობა მოგზენებისთვის. თავდაპირველად მინდა კითხოთ უშუალოდ კოალიციის შესახებ. 60 ორგანიზაცია გაერთიანებული, როგორც არც მეგონა თუ ამდენი არასამთავრობო ორგანიზაცია საერთოდ საქართველოში, როგორც ჩანს ამ შემთხვევაში რაღაც ის დაყოფა ორგანიზაციების ამისიანებად და იმისიანებით მოხსნილია და ეს რაღაც ძალიან დიდი კოალიცია და საუბარი. ეს გახლავთ საქართველოს ეროვნული პლატფორმა, რომელიც შეიძლება ითქვას ირი არის აღმოსავლეთ პარტნიორობის სამოქალაქო საზოგადოების ფორუმის და ყველაზე მნიშვნელოვანი გახლავთ იქ, რომ აქ 60 ორგანიზაცია არ არის გაწევრიანებული, 60 ორგანიზაცია მხოლოდ, 60-ზე მეტმა ორგანიზაციამ მხოლოდ ჩვენ განცხადებას მოაწერა ხელი, რეალურად 114 ორგანიზაცია არის გაწევრიანებული, მათ შორის ორი ასოცირებული წევრია და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ანუ რა ვიცი, სხვადასხვა მიზეზების გამო, და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, არის ასეთი ინსტიტუცია სამოქალაქო საზოგადოების რეალურად საქართველოში ჯერ არ ყოფილა, არ შექმნილა და ყველაზე მნიშვნელოვანი გახლავთ ის, რომ ზუსტად ეს ჩვენი ფორუმი, საქართველოს ეროვნული პლატფორმა, უბრალოდ ამას ეს შეიქმნა ევროკავშირის ინიციატივით. შესაბამისად ჩვენ შტეფან და შესაბამისად ჩვენ საკმაოდ სერიოზული მხარდაჭერა გვაქვს ევროკავშირის სტრუქტურებიდან და შეიძლება ითქვას, რომ თქვენი კოალიციის პირით საუბრობს ამ შემთხვევაში ევროპა. ასე არ არის გამორიცხული, იმიტომ რომ საკმაოდ სერიოზულ მხარდაჭერას გვიცხადებენ და საკმაოდ ისინი მოგვიაზრებენ, შეიძლება ითქვას პარტნიორებად. აქედან გამომდინარე, რა თქმა უნდა, ჩვენ ამ პლატფორმას აუცილებლად გამოვიყენებთ. შესაბამისად, ვინაიდან მოეხლოებული არის 2012 წლის საპარლამენტო არჩევნები 1 ოქტომბერს, ჩვენ გარკვეული უკვე ღონისძიებები ეროვნულ პლატფორმამ დავგეგმეთ, შევუშავეთ მოკლე სტრატეგია და შესაბამისად ამ პლატფორმის ფორმატში აუცილებლად ყოველკვირეულად გადაიგზავნება დაიჯესტები, სადაც მიმოხილული იქნება წინასაარჩევნო პერიოდი. ეს ძალიან მნიშვნელოვანი არის და მე, რა თქმა უნდა, აი ზუსტად მაყურებლებს მინდა მივაწოდო ეს რეალურად ახალი ინფორმაცია, რომ საკმაოდ ძლიერი ინსტიტუცია შეიქმნა და რომელიც ძალიან სწორედ, ძალიან
ობიექტურად ხმის მიწოდების თვალსაზრისით გამოყენებული იქნება ზუსტად ევრო ინსტიტუტებისადმი და აბსოლუტურად პირველ მიეწოდებათ. ეს იქნება როგორც წინა საარჩევნო პერიოდის დასკვნების გაკეთების ამ დაიჯეშებში ჩადებული იქნება ყველა ის დარღვევები რეალურად რაც იქნება წარმოჩინებული და რაც რამოდენსაც შემდგომ გაუკეთება სამართლებრივი ანალიზი განცხადებას დაუბრუნდა სამი პუნქტი და სამივე ეხება მედიას. აა, დიახ, ეხლა ეს რეალურად სანამ მედიას ეხება, რა თქმა უნდა, ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს წინა საარჩევნო გარემოში თუ რამდენად თავისუფალი არის მედია. გამდინარე იქიდან რეალურად რა სურათიც გვაქვს, რა თქმა უნდა, ეს არის არათანაბარი პირობები და შეიძლება ითქვას, რომ აი კონსტიტუციით მინიჭებული უფლებების აბსოლუტურად ყველა წილში ეს იქნება სიტყვის გამოყენების თავისუფლება და ასე შემდეგ არის დარღვეული და გამდინარე აქედან ზუსტად ჩვენ მიმართეთ ერთის ხელისუფლებას, რომ კონკრეტულად ამ მაესტროს სატელიტური თებშების დაყადაღებასთან დაკავშირებით მოხსნან და ჩვენ ასევე გამოვთქვით სურვილი და მზადყოფნა, რომ მონიტორინგსაც კი გაუწევდა, ავიღოთ გარკვეულწილად ამ პასუხისმგებლობას, რა თქმა უნდა, კანონის შესაბამისობაში ვიმოქმედებთ აგრეთვე ჟურნალისტებზე ის ზეწოლის ფაქტები, რაც რეალურად დღეს ხორციელდება. ზეწოლა აღარ არის, უკვე ცემა ხდება. ზეწოლა არის, ეს არის სისხლის სამართლის დანაშაული. აიმიტომ რომ შეიძლება ის მეორე შეიძლება ჩვენ ვიდაოთ რამდენად პროფესიულ დონეზე ასრულებენ ისინი თავენ და რამდენად ხარისიანი და რამდენად პროფესიული ჟურნალისტები არიან, მაგრამ მეორე ეს არის ჟურნალისტიკური ეთიკის ნორმები არეგულირებს, მაგრამ რეალურად რაც ხდება ძალსახად შეიძლება ითქვას, რომ ეს არის უკვე სისხლის სამართლის დანაშაული, ხო, მათ მიმართ რაც ხორციელდება. რა თქმა უნდა, ესეც იყო ჩვენი აღშფოთების ერთ-ერთი მთავარი საგანი და ზუსტად ამ განცხადებაში ეს. დიახ, რატომ ეხლა ეს განცხადება, რატომ გუშინ? აქამდე არისო ეს აი ეს რაღაც ისეთ რა არის რეალურად მე მინდა გითხრათ, რომ რა თქმა უნდა, ამაზე ჩვენ ვაპელირებთ ეს შეგეხებას კამპანიის ფორმატში. ეს არის ესეც ასევე საკმაოდ სოლიდური და ძლიერი კამპანია იყო 2003 წლიდან. რეალურად ესეთი კონსულტაცია სამოქალაქო სექტორის პრაქტიკულად რეალურად არ იყო, აი ზუსტად ეხლა ჩამოყალიბდა და მე მიხარია და მოსახლეობას მივასწი ინფორმაციას, რომ სამოქალაქო საზოგადოება, თქვენთვის ცნობილი არასამთავრობო ორგანიზაციების გაერთიანება, აი ამ საარჩევნოდ საკვანთო ესეთი კონსოლიდირებულია, სხვადასხვა მიმართულებით მუშაობს და მიზანი ერთია არჩევნებთან მიმართებაში ვართ ყველანი და რეალურად რა თქმა უნდა მე ვერ დაგეთანხმებით, რომ ჩვენს მიერ არ ხდებოდა აპელირება, განცხადებების კეთება პროტესტის ნიშნით, რაღაც ეს შეგეხებას კამპანიის ფორმატში ეს ნათლად დაინახეთ, მაგრამ რეალურად ამ ჩვენ ზუსტად საქართველოს პლატფორმას კიდე სხვა დავატვირთვა აქვს, იმიტომ რომ ამ პლატფორმის ეგიდი ჩვენ პირდაპირ უნდა ველაპარაკოთ ევროკავშირის მაღალ საკონსერვო ინსტიტუციებს. აი ის რაც მინდოდა მეთქვა და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია ზუსტად ამ პლატფორმის პლატფორმაში 4 ქვეჯგუფი, 4 ჯგუფი მუშაობს, ერთ-ერთი არის დემოკრატია და ადამიანის უფლებების და ზუსტად აი ეხლახანს ჩამოყალიბდა ქვეჯგუფი, საარჩევნო ქვეჯგუფი. ანუ კონკრეტულად მედიაზე განცხადება უკვე გაკეთებული აქვს. რაზე ველოდებით უახლოეს? აი უახლოეს მომავალში, ესე იგი მე როგორც გითხარი, ამ პლატფორმის ეგიდით ყოველკვირეული დაიჯესტები გაექსავნება როგორც საერთაშორისო დონეზე სათაურობისში, ისევე ადგილობრივ, რა თქმა უნდა, ადგილობრივ დონეზე დიპლომატიურ კორპუსს და საერთაშორისო ორგანიზაციებს. ასევე რა თქმა უნდა ჩვენ სავარაუდოდ ასე 15 სექტემბრისთვის გეგმავთ ასევე საერთაშორისო ორგანიზაციებთან დიპლომატიურ კორპუსთან შეხვედრას ამ წინა საარჩევნო გარემოს გარკვეულ შეფასებას და ანალიზს გავაკეთებთ, რაც იქნება 15 სექტემბრამდე და რა თქმა უნდა სტრატეგიის მიხედვით შემუშავებული გვაქვს შემდგომ უკვე 1 ოქტომბრამდე რას გავაკეთებთ და შემდგომ უკვე არჩევნების შემდგომ პერიოდი გვაჩვენებს უკვე რეალურად რა უნდა გავაკეთოთ. ყველა მიმართულება რომელიც თქვათ რომელმა შემა გავლენა იქონიოს არჩევნების ჩატარებაზე იქნება დაფარული. აი უბრალოდ მე წუხართ დღეს კალბატონი ქეთიძე ქალაშვილი რომელიც არის ზუსტად საქართველოს ეროვნული პლატფორმის თავმჯდომარე ვერ მოახერხა ის ქალაქიდან არის გასული და შესაბამისად ალბათ მომავალ კვირას უკვე ინტენსიური თანამშრომლობა გვექნება როგორც მედიასთან ასევე თუ იყო უკვე რამე გამოხმაურება ხელისუფლების რეფორმის განსხვავებით. აა ყველაზე მნიშვნელოვანი არის რომ მართალია ხოლმე ერთი დღე გავიდა ვინც უმეტეს ჯერჯერობით არ ყოფილა, მაგრამ ყველაზე ასევე დიდი მადლობა გარკვეულწილად თქვენ მე შემახსენეთ, ეს განცხადება გაგზავნილი იქნა საერთაშორისო ორგანიზაციებში დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლებთან, ყველა ევროკავშირის ელს გაგზავნეთ ეს განცხადება, ასევე ამერიკის შეერთებული შტატების საელჩოს მიმართეთ ევროკავშირის, რა თქმა უნდა ეს იყო ევროკავშირის ჩვენი პარტნიორი, ჩვენი პარტნიორი არის და იცით რა, მე არ შემიძლია ეს გადაცემა დასრულდეს ისე რომ აი ძალიან ხმამაღლა არ თქვა ზუსტად
ზუსტად ევროკავშირის ჩვენი ჯგუფის მიმართ გარკვეული პარტნიორობისა და თანატომის შესახებ ევროკავშირის მხრიდან გამოხატული ის პოზიციები. კონკრეტულად თქვენ იცით, რომ ევროკავშირში არის ესეთი გაფართოებისა და სამეზობლო პოლიტიკის საკითხებში ევროკომისარი შტეფან შულცე ზუსტად მისი მხარდაჭერით მან ძალიან დადებითად შეაფასა ჩვენი საქმიანობა და ის თვლის ძალიან მნიშვნელოვანად ჩვენი ჩართულობა ამ დემოკრატიულ პროცესებში და განსაკუთრებით ამ აქტიურ პერიოდში იქნება ძალიან მნიშვნელოვანი და მისი საკმაოდ სერიოზული მხარდაჭერა გვაქვს. ზუსტად ეს განცხადებაც, რა თქმა უნდა, ბატონ შულცესთან იქნა გაგზავნილი. ასე რომ ძირფასო მსვენელებოდა წინდა კითხათო სამოქალაქო საზოგადოება, კერძოდ არა სამთავრობო სექტორი, როგორც არასდროს ისეთი კონსოლიდირებულია, სხვადასხვა მიმართულებებით მუშაობს და არჩევნებისთვის გამოთქვა ძალიან სერიოზულ მზადყოფნას. და ძალიან დიდი მადლობა ორგანიზაცია საზოგადოებრივი დამცველის წარმომადგენელი ირინა ფუტკარაძე იყო ჩვენი სტუმარი. დავალოდები თქვენ შემდგომ განცხადებებს, ნახავთ კიდე რა სფეროებს აითვისებს არასამთავრობო სექტორი. მატრიცა პრაქტიკულად დასრულებულია, გადაცემის დასრულების შემდეგ პირდაპირ ეთერში გავა ვასილ მაღლაფერიძის კონსილიუმი, რომლის სტუმრები დღეს იქნებიან ბასა ჯანიკაშვილი და ვინ იქნება კიდე ერთი სტუმარი, დამომწყდა იანთაძე უკაცრავად. მე კი ხვალ მეგემ შტოვის მაგრამ